ეს არის თბილისის არხი რადიო იმედზე ზაზა ჩითანავასთან ერთად ერთხელ დილა მშვიდობისათ 11 საათი 17 წუთი გახლავთ რადიო იმედის თბილისის არხის ფორმატში განმავგზოთ მუშაობას და ახლა ჩვენ მასპინძლობთ სამხედროებს რომლებთან ერთადაც გამოეხმაურებით იმ საკმაოდ საინტერესო ბანაკს რომელიც სკოლის მოსწავლეებს საშუალებას აძლევს აბსოლუტურად სხვანაირად შეხედონ საჯარისო შესაძლებლობებს და თანამედროვე ურბანული სივრციდან გადაერთონ იმ რეალობაში, სადაც საშუალება ექნებათ თავადვე განიცადონ აბსოლუტურად არასტანდარტულ გარემოში ყოფა და მიიღონ აბსოლუტურად სხვა გამოცდილება. მოკლედ ჩვენ ვსაუბრობთ თავდაცვის სამინისტროს იმ ახალ პროექტზე, რომელიც კოჯორში გიორგი ანცხელიძის სახელობის სერჟანტთა აკადემიაში ჯარის ბანაკის სახელით უკვე მიმდინარეობს და ამ ბანაკის ფორმაციაზე ვინარიანი სახალგაზრდები, ვისაც მიეცათ იქ ახლა კურსის გავლის საშუალება, ვინარიან ისინი, ვინც გაიხლიან უახლოეს პერიოდში ამ ყველაფერზე ჩვენი სტუმრები მოგვახსენებენ: ვიცეპოლკოვნიკი ბატონო ლაშა ოდილავაძე და პირველი კლასის რიგითი მაია დანელია. დილა მშვიდობისა, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით. მე დაახლოებით 2 თუ 3 თვის წინ ზუსტად არ მახსოვს, მასპინძლობდი თქვენს კოლეგებს, რომლებთან ერთადაც ვისაუბრეთ იმ საპრეზენტაციო შეხვედრებზე, რასაც თქვენი კოლეგები მართავდნენ სასწავლო დაწესებულებებში. აქ იყო საუბარი საჯარისო შესაძლებლობებზე, თავდაცვის სამინისტროს სტრუქტურისა და ასე შემდეგ, აი ამ ფორმაციის შესახებ ინფორმაცია მიიღოთ ახალგაზრდებს და წარმოდგენა რომ შექმნოდათ მათ. და ეს იყო უფრო თეორიული. ახლა რაზეც საუბრობ, ფაქტია, რომ ეს არის პრაქტიკული და შესანიშნავი ვარიაცია იმისთვის, რომ ახალგაზრდებმა და მომავალთაობამ აბსოლუტურად სხვანაირად და რეალისტურად, არა ვირტუალურად, არა წარმოსახვაში, არამედ თვითონვე შეხედონ ამ ყველაფერს და თავადვე განიცადონ. პირველ რიგში გვითხარით, ბანაკი უკვე მოქმედებს, ვინ არიან ის ახალგაზრდები, ვისაც მიეცათ აქ მოსვლის საშუალება და ვინც მომდენო ნაკადში მიიღებენ მონაწილეობას და შემდეგ ვისაუბროთ, რა სწავლობენ და პირველი შტაბეშლებები თუნდაც თქვენი როგორია, რამდენად მართლდება ის მოლოდინი, რაც ჰქონდათ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ აღნიშნული პროექტი, რაც თქვენ ახსენეთ, უკვე მეორე ნაკადი მყავს მიღებული. ფაქტურად მეორე ნაკადის დამამთავრებელ დღეს წარმოადგენს პარასკევი დღე და სათქმელი მაქვს ამას დაკავშირებით ის, რომ ბოლო კითხვას დაუბრუნდები, რომ აბსოლუტურად ამართლებს ჩვენს მოლოდინებს. აბსოლუტურად მიღებული გვაქვს ის სურათი, რაც გქონდა ჩაფიქრებული და რაც უნდა მიგვეღო როგორც საბოლოო სასურველი შედეგი. რაც შეეხება პროექტში მონაწილე მოსწავლეებს, პროექტში მონაწილეობენ ის მოსწავლეები, რომელთაც გავლილი აქვთ და მიღებული აქვთ ის საწყისი ცოდნა, რომელიც თქვენ ახსენეთ, და ეს არის ორი საპილოტე პროგრამა, რომელიც შესული არის სკოლებში: თავდაცვა და უსაფრთხოება და სამხედრო საქმე. ზუსტად ამ კატეგორიის მოსწავლეებისაგან, რომლებიც არიან 9, 10 და 11 კლასელები, ხდება შერჩევა და შემდეგ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ძალისხმევით მათი მოყვანა უშუალოდ ჩვენ სამხედრო ნაწილამდე, სადაც ისინი უკვე პრაქტიკულად გადიან იმ თეორიულ მასალას, რომელიც მათ ამ, ესე რომ ვთქვათ, საკლასო ოთახში მიიღეს. პრაქტიკულს. უკვე პრაქტიკულზე გადადიან. რა თქმა უნდა, იქ ჩვენ რომ ვანახოთ ეს პრაქტიკულად შეიარაღება, ჯერ რა თქმა უნდა მცირე თეორიულ მიმოხილვას ვაკეთებ და შემდეგ მათ მოსწავლეებს აქვთ უკვე იმის საშუალება, რომ ხელში დაიჭირონ, შეეხონ, დაშალონ, ააწყონ ეს იარაღი. სამედიცინო მომზადებაზე მულაჟებს ვეძახით, სადაც ეს არის რეპლიკა ადამიანის ხეულის, ატარებენ ხელოვნურ სუნთქვას, გულის მასას, დაშავებულის ევაკუაციას. მიზული ყავს ისეთი საშუალება, როგორიც არის ჩვენი საქართველოს ქართული წარმოების დიდგორი მედევაკი და ახორციელებენ პირობითი დაშავებულის ევაკუაციას. რა თქმა უნდა, ტრანსპორტირებას პირობით. ამ ყველაფერს თავადვე და ხედავენ, ღებულობენ ამაში მონაწილეობას. როდესაც მოდიან თავიდან გასაგები, ალბათ ორი მომენტი ერთდროულად ექნებათ: გაუგებარი მოლოდინი, აი რა იქნება, როგორი იქნება, და მეორე ალბათ შიგნით ის სურვილიც, რომ აი სამხედრო ტექნიკასთან შეხება მექნება, იარაღს ავიღებთ ხელში. აი ეს განწყობა, რაც ალბათ დიდი ალბათობით უმეტესობას თავიდან მიაქვს, რამდენად მიყვებათ ბოლომდე და როგორია მათი ფსიქოლოგიური ჩართულობა?
ძალიან, ანუ მიყვებათ ხმამდე, იმიტომ რომ უფრო მეტი სურვილი აქვს, რომ ეს თვითონ კი რა არ ყოფნით ამ ყოველთვის მოსამზადებლად და გულდაწყვეტილები მიდიან ამ პარასკევ დღეს, რომ უფრო მეტ ხანს უნდა დარჩენა, უფრო მეტის გაგება, უფრო მეტის ცოდნა და მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ გულდაწყვეტილები არ გავუშვათ, უფრო ბედნიერები გავუშვათ. მომავალშიც იქნება ეს ყველაფერი უფრო ცოტა დიდხნიანი ალბათ ესე რომ ვთქვათ, რომ არ იყოს ეს მომენტი, რომ აი ერთი კვირა ცოტაა და რაღაც, მაგრამ ვცდილობთ, რომ ყველანაირად დასამახსოვრებელი, კარგი და აი მოგონებებით ახსავსე წავიდნენ ჩვენგან. აი თქვენი დაკვირვებით ძანა რომ უკვე მეორე ნაკადის სასწავლო კვირის დასასრულია დღეს და სიმბოლური ალბათ რომ ჩვენ აქ დღეს დავსხედით საუბრობთ. თქვენი დაკვირვებით ამ ახალგაზრდების ჩართულობაზე ახლა მოგვახსენეთ, მაგრამ რა არის ის რაც განსაკუთრებით მათ ინტერესს იწევს, რაშიც განსაკუთრებულ ენთუზიაზმს გამოხატავენ, რა ნაწილია სწავლების? ანუ ყველაფერთან აქვთ შეხება, ანუ ცოტა სამედიცინო იარაღის დაშლა-აწყობა, მაგრამ უფრო ეს სამთომო მზადება, იარაღის დაშლა-აწყობა უფრო მეტად აინტერესებთ, ვიდრე დანარჩენი. კი, არის დანარჩენიც, რომელიც აინტერესებთ. ინტერესდებიან როგორც თეორიულად, ისე პრაქტიკულად, მაგრამ უფრო ძირითადად ეს ორი აღიკვეთება, რომ იარაღის დაშლა-აწყობა და ეს ავსტრალიური დაშვება სამთომო მზადებაში. სამთომო მზადება ცოტა მათ ადრენალინსაც ზევიწევს, იმიტომ რომ მათ უწევს წინაღობის გადალახვა. ო წარმოვიდგინოთ ხევი, რომლის სიმაღლე არის დაახლოებით 15-18 მეტრი და ამ აქ არის გადაჭიმული პარალელური ჯალამბარს ეძახით მოწყობილი არის, რომელზეც უწევთ ერთი წერტილი და მეორე წერტილზე გადასვლა, რომლის ჯამში არის დასაფარი სადღაც 35-40 მეტრი. და ეს ფაქტიურად ახლა შეჯიბრებებიც რა ეწყობა, აქვთ უფრო მეტი ჩართულობა, რომ ეჯიბრებიან ერთმანეს. ინტერესი. ახლა იარაღი ყველას ვასწავლით, მაგრამ ერთი ეჯიბრება მეორეს. მე ეს ამას მე უფრო სხვა ფართო სახეს ვაძლევს, მე უკვე ათეულები ეჯიბრებიან. ათეულები და მინდა აღნიშნო ეს ოცეულებად ან ჩვეულებრივ ჯარის ფორმაციას ვაძლევ ჩვენ ამათ და ისინი უკვე გზობენ ამ გუნდურობასაც. ნახეთ გუნდი გუნდს ეჯიბრება. კი, ბანაკის დასახელება ერთია ამ მონაცემებშიც, რამდენიც ხვდები, რასაც ვაკვირდები თქვენ ჯგუფებად დაყოფაც თემატურია, ხო, და აი ამ გუნდურობის პრინციპის ჩამოყალიბება რამდენად გიადვილდებათ კითხვას ვაყალიბებ საიდან გამომდინარე. თქვენთან როგორც ხვდები ძირითადად არიან თქვა თბილისის სკოლებიდან მოსული ახალგაზრდები, რეგიონებზე აღარ ვამახვილებ ყურადღება, აბსოლუტურად ურბანულ გარემოში ვართ. ბავშვები ცხოვრობენ სხვა სოციალურ რეალობაში. სმარტფონებმა, ტექნოლოგიებმა ეს ასოციალურობას მეტად შეუწყო ხელი. სახლიდან გამოდიან, ასფალტით არის დაფარული, მიწას ვერ ნახულობენ, სტადიონზე გავლენ, ხელოვნურ საფარიანია. სკოლაში მივლენ, ჩაკეტილ ეზოში არიან და რაღაც სხვა გარემოა და უცებ ერთი მეტი თავისუფლება, მაგრამ თავისუფლება, რომელიც რაღაც რეჟიმში ზის. აი და ურთიერთობის უკვე იძულებითი ფორმა, ბჭყალებში კარგი გაგებით ვამბობ იძულებით, იმიტომ რომ თუ გუნდურ პრინციპზეა საუბარი, იქ ცალკე უკვე ვერ იქნებით. მოკლედ აი მათი ჩართულობა, ფსიქოლოგიური მდგრადობა, აი ამ კუთხით რა სამჩნევთ? პირველი რაც მინდა აღნიშნო არის ის, რომ უჭირს თავიდან ამ რეალობაში მოხვედრა, თუმცა ძალიან მალევე ხდება ადაპტაცია და გეტყვით რატო. ჩვენი სერჟანტები, რომლებიც მიზიდული არიან, აი მაიაც იქ არის ჩართული, პირველი რაც საკეთებენ, მათი გადაწყობა ხდება უცეულებად. რო ფსიქოლოგიურადაც და ნახეთ ისეთ მომენტია, რომ ხო, ანუ რო გაუადვილდეთ და თან გაიცნონ სხვა მეგობრები. მაგალითად, ჩვენ სხვადასხვა რეგიონებიდან მოგდის მოსწავლეები და ერთი და იგივე რეგიონის, ერთი და იგივე სკოლის მოსწავლე ერთად ვერ ხვდება. ხდება მათი მიქსი და ისინი მაია დამეხმარება ოცეულების სახელებით დარწმუნდა. ალექსანდრეონიანი, გიორგი ანწუხელიძე და ზაზა დამენიეს სახელობის ოცეული. რომელიც არიან ჩვენი გმირები და რა თქმა უნდა თავაზობთ მე რომ თითოეულ ოცეულს აქვს თავისი ღირებულება, რომელსაც თვითონვე აყალიბებენ ბავშვები, ჩამოწერენ ამ ღირებულებას და ამ ღირებულებებს იცავენ. ამას თვითონ ადგენენ. უბრალოდ თქვენ ალბათ მიმართულებას ადგენთ. ჩვენ კითხავს მათი ღირებულებები რას უკავშირდება და შემდეგ დაფაგვაკ და იმ დაფაზე წერეთ და ამ კვირის განმავლობაში თვითონაც ადევნებენ თვალყურსაც და ცდილობენ მაქსიმალურად დაიცვან და დაიმახსოვრონ და გაყვეთ. და გაგიკვირდებათ და ეს სმარტფონის თაობა ისეთ ღირებულებებს წერს, რომელიც არის პატრიოტიზმი, ერთმანეთის გვერდში დგომა, გუნდურობა და ჩვენც გაკვირვებულები ვართ, რომ აი ეს ყველაფერი არსებობს და ამ ყველაფერს უნდა უბრალოდ გამოაშკარავება და პლუს ამას მინდა დავამატო, რომ პატრიოტული სიმღერები ბანაკის განმავლობაში, როგორც არის არხოტო,
როგორიც არის, აუ ძალიან ბევრი. ბევრი გვაქვს ასეთი. ბევრი გვაქვს და ამ ყველაფერს ვსწავლობ. და რომ გიპასუხოთ კითხვაზე, საბოლოო ჯამში დავზღებულობთ ამ, დღებულობთ იმას, რომ ეს ბავშვები აკეთებენ ძალიან დიდ აღმოჩენას, რომელსაც ჰქვია ბუნება, რომელსაც ჰქვია სხვა ადამიანებთან ურთიერთობა და რომელსაც ჰქვია მეგობრობა. აი მარაჩეულებრივ გარემოში, მოგესალმებით, კოჯის ხე ულამაზესი ადგილია და აქ ფაქტურად ხდება მათი შეკვრა, შერწყმა და დამეგობრება და ვფიქრობ, რომ ეს მათ გაუადვილებს შემდეგ ცხოვრებაში ურთიერთობას იგივე, როდესაც იგივე დროს, როდესაც ისინი გახდებიან თქვა სტუდენტები და ფაქტურად გაუადვილდებათ იქ. დიახ, არა, ეს რა თავისი ემოციების გაზრდა. ეს ერთი კვირა მათი ცხოვრების წესში რაღაც კორექტივებსაც შეიტანს და რა თქმა უნდა ცხოვრებისეული გამოსილება იქნება, რომელიც თვლის, იმიტომ რომ ბევრი იყო რომ გამოავლინა სურვილი, რომ მე ჯარში წამოვალ თუნდაც სავალდებულოში საკონტრაქტოში ამ ერთი კვირის დაინტერესების შემდეგ მე-9 კლასიდან რომ გეგმები შემეცვალა სხვას ფიქრობდი, მაგრამ ამ ეტაპზე და ამ ერთი კვირით იმდენი ცოდნა მივიღე და იმდენი გამოცდილება ემოციები რაღაცა რომ სამომავლოდ გააგრძელებს იმ სფეროს, რასაც ჩვენ ეხლა. ხო, ნუ ეს ალბათ არის ყველაზე ძირითადი ხაზი და ალბათ მიზანი ამ ბანაკისა, მაგრამ გარდა ამისა შეიძლება არც გააგრძელონ ან ისეთი ჟინი აღარ გაყვეს, მაგრამ ეს გამოცდილება ზოგადად რა პროფესიასაც არ უნდა გაყვეს, ცხოვრებაში ცხოვრებისეული გამოცდილებაა, ხო? იმიტომ რომ ეს თაობა ზოგადად ბოლო წლები ისეთი განებივრებული არ არის, მაგალითად ამ საბანაკო სისტემით, როგორც ბევრი წლის წინ იყო და ეს ნამდვილად ეხმარებოდა ადამიანებს უცხო თანატოლებთან კომუნიკაციის გაადვილებაში და მე სოციალიზაციაში. ახლა რომ დავრუნდეთ ამ კვირეულის ფარგლებში განათლების თემატიკა, საკარი ტოპოგრაფია, სამხედრო ნავიგაცია, რასაც თვალი გადავალე და საინჟინრო მომზადება. სამთოს მცირე ნაწილზე ისაუბრეთ. მესმის რომ ერთ კვირაში ამ ყველაფერს სიღრმისეულად ვერ გაივლიან და მესმის რომ სპეციფიური ნაკადია ასაკიდან გამომდინარე, ხო? თქვა ტოპოგრაფია და სამხედრო ნავიგაცია არა სკოლის დამამთავრებელ, არამედ სტუდენტებისთვისაც უცხო და საერთოდ სხვა პროფესიის ადამიანებისთვის ნაკლებად ახლობელია, მაგრამ მიუხედავად ტექნოლოგიური განვითარებისა, ტოპოგრაფია და სამხედრო ნავიგაცია კვლავ რჩება კლასიკად სამხედროებისთვის, ხო? კიდევ ერთხელ ამბობ, მიუხედავად ტექნოლოგიური შესაძლებლობებისა. აი ამ ნაწილში რამდენად ახერხებთ, რომ თქვათ, ეს მარცვალი მისცეთ, რომელიც მერე ვისთან როგორ გაგვივდება ამას დრო აჩვენეს და ვის რა საჭიროება ექნება და რამდენად მოგყვებიან აი თეორიულ საგანში, იმიტომ რომ პირობითაც სკოლა დაამთავრეს, იქ ეს რუტინა, ადექი იმეცადინე, მალე მოვრჩები, მერე თამაში მინდა, კომპიუტერი, ტელეფონი, მერე დილით მიდი ჩააბარე, თუ არ იცი რაღაცაკენი რომ მასწავლებელმა არ გამოკითხოს, იმ ხრიკს მიმართე, ამ ხრიკს მიმართე, ანუ ეს დაამთავრდა, სკოლა დაამთავრდა, ზაფხულია, დასვენება უნდა, აქ მოვიდა და აქვს განწყობა რომ იერა ხელში აიღებს სამხედრო ტექნიკას შეეხება და ამ დროს კიდე რაღაც გაკვეთილიც მსგავსი. აი, რამდენად მოყვებიან ამ თეორიულ ნაწილში და შინაარსობრივად რამდენად იგებენ რასთან აქვს საქმე. ცოტა რთული მისია გაკისრიათ იქ მოყვებს. დელი თეორიულ ნაწილს ხსნით მაქსიმალურად, ვთქვი რომ ძირითად ის ყველაფერი ანუ არ გადავტვირთოთ ერთი დღისთვის და დღის მეორე ნახევარში უკვე პრაქტიკა აქვს და საკმაოდ დაინტერესებულები არიან, რომ მეტი დაიმახსოვრონ, რომ მეტი გაიგონ და ეს პრაქტიკულ ნაწილში უფრო მხიარულად არიან, წერტილიდან წერტილამდე რომ მიდიან ის ტოპოგრაფიაში მაგალითად, რომ მე ერთმანეთ ათეულებად ეჯიბრებიან, ოცეულებად და ეს უფრო სახალისოა. მაგრამ თეორიულადაც ძალიან ჩართულები არიან და ვცდილობთ, რომ მეტი დაამახსოვროთ იმ ძირითადიდან, იმიტომ რომ ძალიან ღრმად არის ეს ყველაფერი და არ არის ცოტა მარტივი ერთი დღისთვის ასახსნელად. და დავალება და პირობასაც ისეთნაირად უქმნით ჩვენ, რომ რა თქმა უნდა ახსნილი არის თეორიულად რატომ უნდა შეისწავლოთ, რა უცხო საგანი არის და იქ როდესაც ჩვენ ვეუბნებით, რომ ამას მე თქვენ გამოიყენებთ, რომ ერთმანეთ შეეჯიბროთ, აქ უკვე ფაქტურად ის მარცვალი კონკურენციის ის მარცვალის ჩადება ხდება, როდესაც ამ თეორიასაც ყურადღებით უნდა მოусმინონ, იმიტომ რომ ამას მე ფაქტურად ერთმანეთთან შესაძიბრებლად გამოიყენებენ. უშუალოდ ახლა მაიაც ჩვენ ამას ვეძახით, რომ ველზე პასუხისგებლები ვინც არიან, რომელიც პრაქტიკული აღსრულებაზე არიან პასუხისგებლები, დაყვებიან მაინც მოსწავლეებსო ეს დავალება, როდესაც მათ აეხსნება წეტილის საპოვნელად, ან ფაქტიურად აქვთ კომპასი,
Da, coordonat. Pe coordonat, e zlevat, da, am șemdeg, e coordonat. Certilize, mi-i vihuant, certilize, am deva, șemdeg informația, ramdeni metri aris, momdeno certilam de da, ramdeni gradus aris. Am istuit, ratma, unda, mat, unda, conditori, este vorba, coelaze, nișnul lovanit, sodna, sabazi, sodna, este compasis, gamu, eneba, da, compas, ratma, unda. Teoriul, practicul, șereul, metodicul asta. Minimum, mi se zice, nu, ți-ai tăi, mă stau, ți-ai cer dilui, teoria, dar nu, elementul, compasis, gareșe, rogori, pe un stiluet, da, merge să am sat, am hare. Da, agretul, rad, scola, zem, nici nu l-am ania, titul, m-am adgan, mai țis, ce în scolina bigeb, sve zahit, este ti metodi guac, as metr și ram de în scolina bigeb, da, da, gasul, misi asimetric, am uit. Da, practic, rad, ce în tuvetul, mă stau, leso, ce am de ghicet, iar, tu, adora, samut, gradus, mi martule baze, da, aris, ora simetri. Midian da, mi-a gătit hațuț, am atebit pe ulu. Ubralot, mi-a dat cu aisis rom, RTA-ul i-a jobs meores, meore mesamesta, am crat-ul i-a dat bolos, am udis gama jobul. Nu, ca să găbim jobni, jobni, arda ideva, este concurența tavari sagania. Tu nu s-au picrat, bro, este helba, beuristuis, samomalo hobby, da, scada XS, imitoro, samokala cu sazuga dueba și suga da, cuenta, n-are să se orientire bit sirbili. Este ti sahi sporti, da, tu m-a interesat ca uște, vad, pactuat, disat pe sebi, ucui m-a tauta, și uzlia, tacat, am gare mușit, marti vad gaiarul, adaptația, da, și am de ucui, tauin, tauin, mosinjon, ucui, rugus profesional, ma sportsmen. Este gebie. Aia care este metitebul drum, covelin acadi, dasul lui Bishem, de sa sa lu, cu ideulisa, mi-o trecuit brigada și mi-i dizdemat, vazian și maspin zloben. Trebuie să gecmeba, este magali tot am cu iras vința slubs. Mim din areu se hlei. Au cu ei care am văzut cei nemoți fămâi da. Cu ei care îți ai es chefeba rogoria realurat muco ara mentor masterul de jaris acceptan ara med bazaze mocme jaris acceptan comunicația ara doneze aut formaluri atu aut să schiule bătu cuat lagat dașe bis doneze cazarmași tagmoșten matiț chobre bis esit nahon ai ra doneze atu ubrat chod să zeimo. Mireba, mi vidnen platze datgnen, gadasces, rihianat mi martes ertmanes da daem și domnen. Arai, cu vrote, et snobian, sam hidrotehnicas, acciurilobas, șem de gaut simulațiuri strolebita, e ca ce gibrebien am strolebși. A nu, că te-ai zgamut stilebit? Imert cu irașirat, zgamut stilebit, unde ți-ai zis dașla, trobas tangaieres, e practica și gamut stian, simulațiuri strolebse, se vede hicuenda, se cazarma și da platze, se motrobă de gani, agar autic. E cu bot tehnica sa atvaliere ben, dar s-ar lua să mergem foto epsa cireben. Tu vinmes ca ucin de basurul rom ca cues sa jari sa tchorebas, mistuis că de damate veti stimuli ne va baza ze ocoe am colapris realul rad nahon. Ok, imitoro, am asalinti tim nici nu l-o bax, matunda nahon, rogur gamui cureba. I samu malu, di sadgili, sadat stuga dat cuet, sahuro, stau dat suiza lepsi. Da, masu pe factura nanahia care mu s-a dat smoutres mas cărnistuis sahuri. Amitom, ce-n ceana pictrice s-a risrom, oana hotis, ceaușan tehnica, ișe iar areba, romel tanac. Samu m-au luat ce-l ba moutres mocmedeba, anar moutres mocmedeba. Pe colț va pixire, bi masrom, ce-n pirat sau brepsi este. Instructor eptana, sam hedrom, sam sahur eptan, romlevi sam proiecțiare, în ceartulebi. Ce-l ba Ramodeni me tuiș șemdec, anțeliș șemdec, ce mi sahe agare mahsoros, azi ce mi instructore bi sahe, ce mi sahe, magram emoxor, batis emoție bi, ekneva tis, fotosurate bi, video bi, omle bi, picrobro, tuđar sarga cu bi, anțeliș horeba, ekneva t, mosacola, dimitoro. Am vrut să coresc mandezer, ce i din este, mă gândeam la mine, da, sunt mahsorul lat, fac mă odit, hans, emoții uradat ca cu bat, da. Ești smartphone de bizdah mare, bitați cu zan, ditras. Ha, nu, samah s-o rog foto video. Are, mecke tahme, bit absolut urat, imitom rom, amitom ați tcui rom, ca să cotrebuli misie gag estriat. RTA-i că grafic și gazerului s-a stau la programa. Da, meoria, i s-a dat mie în uri comunicație, i s-a dat mie în uri urtiertoba, da, i s-a energetica, romul să-ți i s-a halgaz de grznobenă, doar s-a surtevit, i s-a rutaven. Dar a profesie s-a arunde gaunen, este bazis o datornă, matis, nici nu l-am văzut, nici de-aia tot vimeo reprom, am scoat tehnogenul epocașii, am smart lag, când se cotrebu, nici nu l-am văzut, mi-inde ce mi-pati visema, cam o fucato, imadamien bismimart, coelasi, absolut,
vinț, este ideea ganavitară, da, ideea cu care practică, da, și de gata acția. Ahla, este cu itharit, kide ramdeni na kadidarcea, meorest resmas, na, meorest resmas, ulep, da, kide ramdeni kčebat, da, raicit, momolcos, rogori formatit, kagrzel deba, da, ramdena ceiluba, im scole bis chartuloba, sadas, cu atis sa pilote sagnebi, aristauleba, romlis. Camus, cu un contract contingent, este colebidan, nu agrovet. Pirul lui Ximinda a unis norom. Tarcenii liari, epsi rotația, ide vexnaca, se mi-e vrept. Titeul nakaci, rebulot. Asmus sau les, da, principii ghive ca zeldeba, nu, plus minus, oltu se sa zlebelia, daimate bandag, deba, e supe ușor. O sa le visurul zevar, ce îndamoc ide bulni. Rachei heba, sam maulu gegmepsa, momdevnuc listuis, picroptru gaupartov, de tanu es azgulis, musrom, ak chartulik neba, aram holod, Georgian Cuhelzi, Sahelovi, Sejant Academie, baza Kozuši, aramed, chartulik sva, bazepsac, nu amet abzearis, saubari, setat glebzerom, mesac, aramartu bazi statusi, aramed, a se vek neba rekreaciuli, tatu situaci, mi to ro, bavšo, listuis, es, garemo, i hostasiem. Cu samu denime varianti, ეხლა არ მინდა უბრალოდ რომ გავაზრდოს ვარიანტები, მეც დადასტურებას ველოდები, თუმცა მინდა აღნიშნო ის, რომ მომდევნო წელს აუცილებლად გაფართოვდება და აუცილებლად იქნება ისეთ ლოკაციებზე, რომელიც არის კოჯორის მსგავსი. გასაგები. რაჩი, რაჩი გეგმაში გვაქვს რომ წელს 800 მოსწავლე გავატაროთ აღნიშნული პროგრამა, ხოლო მომდევნო წელს უკვე ეს ლოკაცია იქნება 2, 3 და ფაქტიურად მოსწავლეების რაოდენობაც უფრო მასშტაბური გახდება და უკვე ავტომატურად არ ამარტო ის სკოლები იქნებიან ჩართული, სადაც ეს საპილოტე პროგრამები მიმდინარეობს. არამედ ჩვეულებრივ სკოლები, რომლებშიც უბრალოდ არ არის ეს საპილოტე პროგრამები, როგორც არის თავდაცვა და უსაფრთხოება და სამხედრო საქმე და ჩვეულებრივ ყველა შეიძლება თანაბარი პირობები. Ან შეიძლება დატოვოთ ეს კრიტერიუმები და ვინძლო ეს გახდეს მიზეზი სხვა სკოლების მხრიდან, რომ ეს საგანი მათანაც დანერგონ საპილოტედ. Მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ მოგზანდით. Მადლობა. Კიდევ ერთხელ მოვიკითხოთ ეთერიდან ის მოსწავლეები, რომლებმაც დღეს სასწავლო წელი დაასრულეს და გვირგვინად ისინი მიდიან და სამხედრო ბაზაზე აჩვენებენ უკვე მოქმედ ჯარისკაცებს, თუ რა ისწავლეს და მათი კომუნიკაცია შედგება და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. Მადლობა. Კიდევ ერთხელ დაუბრუნდები იმას, რომ შეიძლება აქ თავარი მისია თემატური თქვენი უწყებისა იყოს ის, რომ დაანახოს ახალთაობას და სხვანაირად შეახედოს ახალთაობას მისი უწყებისთვის, ამ მიმართულებისთვის მომავალში, რომ სამხედრო გახდეს და შეიძლება ეს მისი მთავარი ამოცანა იყოს, მაგრამ მეორე მხრივ 800 მოსწავლე და რაღაც მცირე პროცენტიც რო წამოვიდეს, ესეც უკვე შედეგია, იმიტომ რომ ის მცირე რაოდენობა რაღაც მეტი შეგნებით მიდის და მეტად ახმული მივა და ალბათ სხვანაირად გათვითცნობიერებული და დანარჩენები რომც არ გაყვნენ თქვათ ჯარს, მათ ეს გამოსლება როგორც უკვე აღნიშნეთ ცხოვრებაში, ადამიანებთან ურთიერთობაში აბსოლუტურად ყველა მიმართულებით გამოადგება, წაადგება და ალბათ ერთი კვირა ფია ღარაფერი დიდი დრო არ არის, მაგრამ სრულიად საკმარისია, რომ გამოსტილმა ადამიანებმა შექმნან ისეთი გარემო, რომ ამ ახალგაზრდებში დატოვონ ისეთი მარცვალი, რომელიც გაღვივდება და სასიკეთო იქნება მათი პირადი ცხოვრებისთვის, საზოგადოებისთვის და საბოლოოდ სახელმწიფოსთვის. დიდი მადლობა. Stumrobistis, Radio Medis Melo Shevaxener from Chuan Saurovdit, Georgi Anțohelidzi, Sahelovi Sergeanta Academiași, Jaris Barakis, Sahelit Mindina, Sasalo Kursebze, Meore Sasalo Kursi, Rogorcu, Gutra, Chuan Masturb, Prezda Sulda, Tunca Lauk Zeldabada, Eksi Sasalo Kursi, Darčenli, am temat Sasaurod, Radio Medis Studiași, Chuan Masmins Lovdit, Vicepolkonis Lasha, Odil Lavadzec, da, Pirul Klasis Rigic, Maja Danilias, Chuan Imatan Dialogia, Eutirteba, Radio Medis, Facebook, Warzem. Tbilisi Zroit, Ahlug, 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 Ahlug,